ხმის მიცემის პროცესი მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობდა სოფელ იყალთოში ნომერ მე-20 უბანზე. ამომრჩეველთა საერთო სიაში დარეგისტრირებული 848 მოქალაქედან საკუთარი არჩევანი 12 საათსა და 40 წუთზე 315 ადამიანმა დააფიქსირა. ნომერ მე-20 უბანზე საარჩევნო პროცესს კომისიის 12 წევრი წარმართავდა. იყალთოს ნომერ მე-20 საარჩევნო უბანზე ამომრჩეველთა ერთიან სიაში არის 848 ამომრჩეველი. ამ დროისთვის მოსულია 316 ამომრჩეველი და არჩევნები მიმდინარეობს მშვიდ ვითარებაში, არავნაირი დარღვევა არ დაფიქსირებულა. ლეიბორისტი წევრი არ გამოცხადდა. მოვიდა, ხმა მისცა და წავიდა, დატოვა უბანი. დილიდანვე მიდის მშვიდ ვითარებაში. არავითარი ადგილი არ ქონია. რა ვიცი, ყველაფერი წყნარად და კანონისამებრ მიდის. ძალიან მშვიდად, ძალიან კარგად კანონის დაცვით მიდის ყველაფერი. მშვიდად და წყნარად. ორგანიზებულია, კარგად არის ყველაფერი. ყველა თავის რჩეულს აძლევს ხმას.